ახლა კი ზუგდიდი, სადაც აგრარულ ბაზარში ქრონიკას დღეს უკონტროლო სიტუაცია დახვდა. მოქალაქეების დიდი ნაწილი პირბადით გადაადგილდება, თუმცა არ იცავს დისტანციას დახლებთან რიგებია. Მას შემდეგ, რაც ქრონიკის კამერა გამოჩნდა ადგილზე, ბაზრის ადმინისტრაციამ რამდენჯერმე გააფრთხილა იგი დასაქმებულები, თუმცა მოვაჭრები ამბობენ, რომ მოქალაქეების დიდი ნაწილის რეკომენდაციას არ ემორჩილება. Ის რომ აგრარულ ბაზარში უკონტროლო სიტუაცია ადასტურებს სამაგრელო ზემო სვანეთის გუბერნიაშიც. გუბერნატორმა ბაზრობის ადმინისტრაციას ვადა ხვალდილამდე მისცა, თუ კი სიტუაცია არ გამოსწორდება, ბაზრობა დროებით მუშაობას შეაჩერებს. Აბსოლუტურად ყველა მაღაზიები გაფრთხილებულია, რომ წინ არ დააყენოს ერთი და ორი მოქალაქეს მეტი. მაგას აკონტროლებს პოლიცია, ჩვენი დაცვა, დირექცია, ყველა ერთად მუშაობთ, რომ დავიცოთ ჩვენი წესები. მოქალაქეები იცავენ, მაგრამ არის ისეთი მოქალაქეებიც, რომელიც ცოტა უხეშად იქცევა. ეუბნებით ჩვენ, რომ დისტანცია დავიცვათ, რიგი დავიცვათ, მაგრამ მოქალაქეებს არ ესმის, პირდაპირ შეურაცხყოფაზე გადმოდიან. შეუგნებელი ყველგან არის და თითქმის იცავენ, ქალბატონო, ასე. აუცილებლად, აუცილებლად უნდა გამკაცდეს. უნდა გამკაცდეს, აბარ არა. ესეთი მდგომარეობა, საშველი არ მქონდა, რომ არ წამოსულიყავი და. Სამწუხაროდ, დღეს გვაქვს მოცემულობა, როდესაც არც ჰიგიენის ის ნორმები და არც დისტანცია დაცული არ არის, რაც გათვალისწინებული არის სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ. ამდენად, მე კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო და ამავე დროს გავაფრთხილო. თუ კი ხვალიდან არ დაიწყება თითეული ჩვენი მოქალაქის მოვაჭრის მიერ იმ რეკომენდაციების გათვალისწინება და სავალდებულო შესრულება, რაც აქვს სურსათის ეროვნულ სააგენტოს გაცემული, მაშინ ჩვენ მივიღებთ გადაწყვეტილებად აგრარული ბაზრების დახურვის. ეს შეეხება ზუგდიდს, სენაკს და ფოთს. დღეს ის, რაც ხდება ბაზრებში, არის სრული უპასუხისმგებლობა ჩვენი მოქალაქეების მხრიდან. ნუ გვაიძულებენ ამ გადაწყვეტილების მიღებას. ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ვთხოვთ პოლიციას, შევიდეს და დაგვეხმაროს ბაზარში მოხალისეებს. ბოლნისა და მარნეულში COVID-19-ის